Ինձ աղամուշիտով իսա մալլովամուս անգուստիս, բեր որ իկշի մինդեր կիտխոտ տիտոն մոնիտորինգի շեսախեպ, ռա արիս ես մոնիտորինգի, ռատոն հարոգով։ Դիտի մատլովա մոտսովիստվիս, Սամարլին մարջորեմած, ինս հարջոնոք արեմոս մոնիտորինգի, դա այդ ծող արջոնեպամ դա եկուսի թվիտադր է, այս մարլը ծուպրեցետ ենտուաս ոգադատ տունչվանի օրգանիսացիստվիս ավոպիցիալուրի կամպանիս տացղեպամդե, դա չույն պիքրոպտրով միմիսատույսրով շեղբա պասոտ, արջորն նեպիս լեգիտ իմորով միմիսատույսրով դավինախոտ սայրտու սուրատի պրոցեսի կվեղանաշի, կացի լեպիտ ուպրոս ադրիաս աջիրով արջորնեմբի արգուլիս խովս խողոտ արջորնեմբիս դղեսան արդի եբիս աղծ ինաս արջորնուս շեխվատրեպս անով, այս արիս արջորնեմբի էրևա ձալիան բերսակ իտխշի, դա շեսաց լեպելի պոլիտիկ ուրի նիշնի դեղունիս ուզեցոլի հեսուրսիս գամող են է ակտուար ադգելի մոսկի դու աստա ասեշ եմ դեկ ամիտոմ, նամդուլոտ պեվրի մի մարդուլ է բիտքույցովս Մոտ գավետ ես տանույդերով միտեսությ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  Հաղտեպա ամթալսարիսի ծակարտորոշ։ Իպատ որը մոգախսենև, չույն ամթավս ուծոտ է ծավարավուտ էտ պոլիտիկուրի նիշնի ծեց ոլիս պակտեպի, իմիտ ոմրոմ բիրուլիկշի մինդ աղունիշնորոմ ամ անգարիշի շեսուլիամ շեմիտ է չվեն սանգարիշի Սամսախորդին է ատգելաս դավոնելությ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  գելաս դա գայիցնու ադգլսը վիտարեպաս դա ես պակտի ուկոշեղ ուտարեպաս դա այս տավորձմուն դեպիտ, որոմ խարեպի էրթի մայնց տանախմա պակտեպիս կասաճարով ասէ, շեմ դեկ ուկո է այս պակտի խտեպա անգարիշի, թումցը ակվ մին տաղունիշնով, որոմ չվենց անգարիշից արիսաու բարի, որոմ մրավալի պակտի ակ մոգվանիլի, թավիսի արսի չէ, իցավ սիսխլի սամարլիս դանաշահուլիս նիշնեպս, չվեն պիքրով, թրոմ ես պակտեպի, իմիսատույս, որոմ թուկի անպակտեպս չվեն դավարգվովդիտ ուդավոտ պոլիտիկուրի նիշնիս զեծոլիս պակտեպս, մաշին ես արիս ուկ է սիսխլի սամարլիս դանաշահուլի դա չվեն պակտի, ռոմելից տադաստորեպուլի է, ռոմելից անգարիշի մողթը։ Համշեմ տխովաշի աթի պակտի շեմի դա, դա մին տաղունիչնորով իղո կացի լեպիտ մետի պակտի շեմ ուսուլի չվենտան, մագրամ ձալիան բերմա ադամիանմա պոլիտիկուր զեծոլազ է, խլակ օպոզիցիուրի պարտերի պոլիտիկուր զեծոլազ վերմուղախտեն են վերավիսը թավիստավոտ։ Հայխարի լապարակի մարդվելի պարտի իսկրիտա զեծոլազը։ Դի ախեն ամդուլատ ծալ սախատ ենդենցի է գամո իկոտապ իրոլիկշի վիտխո
მიმართ განხორციელებული ზეწოლის თაობაზე, ამ შემთხვევაში საუბარია ქართულ ოცნებაზე, ძირითადად მათი რეგიონალური წარმომადგენლები საუბრობენ ამ ფაქტების შესახებ და ჩვენ შესაბამისად ავსახეთ ეს ჩვენს ანგარიში. ძირითადად აი რაში გამოიხატება პოლიტიკური ზეწოლის ფაქტები, აი რა ხდება? დიახ. დაახლოებით მსგავსი სცენარია ალბათ. დიახ, საინტერესო ანუ ტენდენცია მივიღეთ მაგალითად გასულ არჩევნებზე პოლიტიკო ზეწოლა ძირითადად მუქარის და ვთქვათ ანგარიშის წორების ფორმებით გამოიხატებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ყველაზე მრავლად ხდება სამსახურებიდან გათავისუფლების შემთხვევები, ეს სხვა ფაქტებთან შედარებით აშკარა თვალშისაცემია და არ ხდება მხოლოდ ერთ რეგიონში, ხდება ფაქტურად ფართომასშტაბიანი ხასიათი აქვს, ძირითადად ადგილი აქვს საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან ადამიანების გათავისუფლების შემთხვევებს, ეს არის საჯარო სკოლის პედაგოგები, თქვათ მუსიკის პედაგოგები, სპორტში დასაქმებული ადამიანები და ასე შემდეგ, თუმცა იყო რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც სხვა საჯარო დაწესებულებებიდანაც, მაგალითად გამგეობიდან, მაგალითად დასუფთავების სამსახურიდან და სხვა, თქვათ სახელმწიფო უწყებას დაქვემდებარებული სამსახურებიდან მოხსნეს ადამიანები. როგორ უნდა მიხვდეთ, რომ აი მე მესმის მოვიდა ადამიანი გეუნივოთ, აი მოვედი მე და გეუნივით, გამიშვე სამსახურიდან, იმიტომ რომ, არ ვიცი, თქვათ, ხარს უჭერდი ქართულ ოცნებას, ამ ხარს უჭერდი ქრისტიან დემოკრატებს, ან მემარჯვენეებს, ანუ ვიღაცას და გამიშვე სამსახურიდან. რამდენად არის შანსი იმისი, რომ ეს არის პრაქტიკულად, ნუ გატყუებენ პირდაპირ ვთქვათ, რა, გამიშვე სამსახურიდან, იმიტომ რომ არა კვალიფიციური მუშაკი, გამიშვეს და ეხა ვიპოვე რაღაცა გამოსავალი, რომ მოგაკითხო. დიახ, ძალიან დიდი შანსია და ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ვრთხილობთ თითოეულ ამ ფაქტს ამოწრებთ, არა მარტო თქვათ მხარეებთან, როგორც აღნიშნე, არამედ ჩვენ დამკვირვებლები არიან ადგილობრივი მცხოვრებლები და მათ საქმის გარემოების შესახებ იციან უფრო ახლოს, ანუ დეტალურად იცნობენ თქვათ პიროვნებებსაც პირადად და უფრო თქვათ შეუძლიათ უფრო მეტი ინფორმაცია მოგვაწოდონ. არის რამოდენიმე გარემოება, რის გამოც ჩვენ ამ ფაქტს ვაკვალიფიცირებთ როგორც პოლიტიკური ნიშნის ზეწოლას. მაგალითად, თუ კი ადამიანთან შრომითი ხელშეკრულება დადებული იყო ხანგრძლივი ვადით, ამ ადამიანის მიმართ გამოყენებული მანამდე არ ყოფილა რაიმე ტიპის დისციპლინური თუ ადმინისტრაციული სახელმძღვანელო არ გამოცხადებულა, არ გამოცხადებია საყვედური ან მის კვალიფიკაციაში არავის არ შეუტანია ეჭვი და ადამიანის მიმართ მუქარა თუ ზეწოლა თუ გათავისუფლების ფორმები გამოყენებული იქნა მას შემდეგ, რაც ის ან მისი ოჯახის წევრი ან მასთან დაკავშირებული ადამიანი გახდა პოლიტიკურად აქტიური პირი. როგორც წესი ასეთ შემთხვევაში ხდება ხოლმე შრომითი ხელშეკრულების ვადაზე ადრე შეწყვეტა და დამქირავებელი არაკეთებს განმარტებებს, არანაირ განმარტებას თუ რატო მოხდა ამ ადამიანის თვის შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტა. არის შემთხვევები, როდესაც რამოდენიმე შემთხვევაში დირექტორებმა განაცხადეს, რომ მოხდა კლასების გაერთიანება, შემცირდა საათები და უბრალოდ საჭირო აღარ იყო დამატებითი მასწავლებლები, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვიღებთ ამ ხედველობაში ვიღებთ მასწავლებლის კვალიფიკაციას. იყო შემთხვევა, როდესაც გათავისუფლდა მასწავლებელი, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე კვალიფიციური სერტიფიცირებული პედაგოგი და ამ შემთხვევაში ჩვენ ფიქრობთ, რომ ის არგუმენტი, რომ საათები შემცირდა, მას არ უნდა შეხებოდა. ხო, შეიძლება და სხვა პედაგოგის გათავისუფლება. თუმცა ქონდა შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთი ესეთ ფაქტს ამოწმებდით, ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ნამდვილად თქვათ ერთ-ერთი პედაგოგის თქვათ წარსულის გამოცდილებაში არსებობდა გარკვეული პრეტენზიები მშობლების მიმართ, მშობლების მიერ და ჩვენ ესეთი ფაქტი არ შევიყვანეთ ანგარიში. კარგი, მეორე პუნქტი გვაქვს პოლიტიკური ნიშნით მუქარა. ამ შემთხვევაში საუბარი არის ძალიან ეფემერულ რაღაცაზე. ტელეფონი დამირეკეს და შემაშინა. მართალია, ზოგადად ალბათ მუქარის ფაქტები ყველაზე რთულად გადა სამოწმებელია, იმიტომ რომ როგორც წესი მას არ ყავს მოწმეები, თუმცა ჩავთვალეთ, რომ როდესაც ადამიანები საუბრობენ, თქო, სისხლის სამართლის დანაშაულის ესეთი ფაქტების არსებობაზე, რაც არის მუქარა, სულ მცირე ჩვენ უნდა მოვახვედროთ ეს ანგარიში და შემდეგ უკვე სამართალდამცავი ორგანოების პრეროგატივაა, რომ დამატებით შეისწავლონ, ჩვენ უკვე მეტი შესწავლა არ შეგვიძლია, ჩვენ შევხვდით მხარეებს და მე ვფიქრობ, რომ სამართალდამცავ ორგანოებს აქვთ უკვე შესაძლებლობა დამატებით შეისწავლონ ეს ფაქტები. აი, რასაც შე გელაყვებოდა იმის მე ჯერათ, რომ სამართალდამცველი ორგანოები ეს დასკვნები და შეისწავლიან. ხო, ცოტა ესეთი გაცვეთილი ფრაზა არის, მოუწოდებთ სამართალდამცავ ორგანოებს გამოიწიონ, მაგრამ თუ წარსულ გამოცდილ ილებას გადავხედავთ, ძალიან დიდი, თქვათ, იმედები არ მაქვს. მაგრამ ზუსტად პარასკევს შეიქმნა მაგალითად უწყებათა შორისი საბჭო, რომელიც შემოადგენლობაში შედიან სხვადასხვა სამინისტროების მინისტრების მოადგილეები და მე ვფიქრობ, რომ თუნდაც ის ფაქტი, რომ გაცილებით ადრე შეიქმნა ეს საბჭო, ვიდრე უნდა შექმნილიყო და მის შემოადგენლობაში შედიან ადამიანები, რომლებსაც გადაწყვეტილების მიღება ნამდვილად შეუძლიათ და ჩვენ შეგვეძლება პირდაპირი ურთიერთობა ქონდეს მათთან, მე ვფიქრობ, რომ იქნება ამ ფორმატში ჩვენ შევძლოთ
მათი დარწმუნება, რომ ჩვენ არ ვითხოვთ, რომ აი ძალიან სასტიკა დაისაჯონ, თქვათ, ადამიანებს. ჩვენ სასტიკად რა, როგორც კანონი ითხოვს, ისე უნდა დაისაჯონ. ვითხოვთ, რომ სუმცირე უნდა ქვეყანაში უნდა შეიქმნას პრეცედენტი, რომ პოლიტიკური ნიშნის დევნის თუ შევიწროების შემთხვევაში დადგეს ადამიანის პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ეს არის იქნება მაგალითი აუცილებლად სხვებისთვის. Ну, а ведь წარმოთებას გისურვებთ, ნინო, თელ ანგარიშს სამწუხაროდ ვერ გავარჩიო, ძალიან ბევრ დროს წაგვერთმევს, მე შემიძლია უბრალოდ მაყურებელს ვუთხრა, რომ ეს ანგარიში, ესე თავისუფლად შეგიძლიათ მოიპოვოთ სამართლიანი არჩევნების ვებგვერდზე, ეს არის ის გამოქვეყნებული ჩვენი PDF ფორმატში, გადასაღებად იკითხება. Ну, ჟურნალისტებზე პრინციპში ბევრია სალაპარაკო, მაგრამ ამ შემდეგ რაც გელა მოყვა, არ ამგონი რომ რაღაც დამატებითი ინფორმაცია გვჭირდებოდეს. დავამატებდი, რომ ჩვენ ყოველთვიურად მივაწვით საზოგადოებას ინფორმაციას მიმდინარე პროცესებში. შევხედეთ და გამიხედოთ, მაინც ერთი კითხვა მაქვს ბოლოში. თქვენი ანგარიშის მიხედვით თქვენ როგორ შეაფასებთ, ვითარება არის შემაშფოთებელი, არის ნორმალური, არის კარგი, აი ანგარიში ანგარიშად, მაგრამ რაღაც ანალიზი. მე ვფიქრობ, რომ ვითარება არის ნამდვილად საყურადღებო, იმიტომ რომ ვთქვათ, გასულ არჩევნებსაც ვაკვირდებოდით ჩვენ და ნამდვილად ამ განსაკუთრებით ვთქვათ, 5 თვით ადრე არჩევნებამდე ესეთი გახშირებული შემთხვევები ზეწოლის, მუქარის თუ ასე შემდეგ ნამდვილად არ შეგხვედრია ეს ნამდვილად იმაზე უფრო რთული მდგომარეობა, ვიდრე ეს იყო წინა არჩევნების განმავლობაში, ამიტომ პრევენციული ზომები აუცილებელია, რომ ეხლავე მივიღოთ, იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის და რაც უფრო აქტიურ ფაზაში შედის წინა საარჩევნო კამპანია, კიდევ უფრო მძიმდება სიტუაცია, მაგალითად. ანუ არის ეს ტენდენცია, რომ არის მაისისთვის ანგარიში, ეს არის აპრილისთვის ანგარიში, მაისისთვის ანგარიში ალბათ უკვე შევა ფიზიკური ანგარიშწორების მუქარის და ფაქტები. ანუ ვითარება აშკარად იძაბება, ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან დროულად არის რეაგირება. თუმცა ორი თვის მაგალითზე რთულია ხა ტენდენციის გამო და საბოლოოდ მეტი დრო სჭირდება, რომ ვთქვათ, რომ ნამდვილად იძაბება. ძალიან დიდი მადლობა ნინო ლომჯარია, სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით მათ ანგარიზზე, რომელიც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, შეგიძლიათ სამართლიანი არჩევნების ვებგვერდზე თავისუფლად მოიპოვოთ, თქვენ თვითონაც გაეცნოთ, როგორ აფასებს სამართლიანი არჩევნები ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს. მატრიცაკი თანდათან სრულდება, ბოლოს ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე ნახვამდის.